Kutaisis Merma Shotamurgulia Msakhlovan choreographs Valery Mindiashvili Sakartvelos choreographis Mrtqvinvalebis ordeni gadasta. Aghnishnuli jildo Sakartvelos choreographis Kavshirma Tsotakhnis tsin mianija ukhutses choreographs. Samakhsovro sachukhrebi Valery Mindiashvilis vitsegubernatorma Iosep Khakhaleishvilmats gadasta. Choreographs Tsarsulshi minichebuli aks ghirsebis ordeni amastan is Sakartvelos choreographis Kavshiris Amagdaris ordenis kavaleria. Ես ჩვენ ბატონ ვალერი მინდიაშვილს მივლოცეთ საიუბილეო თარიღი და გადავეცით საჩუქარი ქალაქის სახელით გუბერნიის სახელით გადაცოთ ეს ადამიანს ამ ადამიანის მოღვაწეობა დავაფასოთ იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან ბევრს აკეთებს ჩვენი ქალაქისთვის არის საზოგადოებრივად ძალიან აქტიური ადამიანი ქორეოგრაფიაში აქვს საკმაოდ წვლილი შეტანილი ეს ჩემთვის საოცარი დღე არის გამარჯვებას choreographies, ღირსების წყინვალების ორდენით. Manam ქონდა მიღებული ღირსების ორდენი, ამაგდარის ორდენი, საპატიო ორდენი, მაგრამ დღევანდელმა ამ ჯილდომ დიდად გამახარა. Ეს არის ჩემთვის ჩემი განვლილი ცხოვრების ყველაზე საუკეთესო შეფასება იყო.